მოგესალმებით ყველას. მინდა შემოგთავაზოთ პრეზენტაცია ბიზნესის დახალისების პროგრამის შესახებ, რომელიც უნდა დაეხმაროს ქართულ საკლუბო ფეხბურთს. სიტუაცია ნამდვილად არ გვაქვს სახარბიელო ქართულ ფეხბურთში. შესაბამისად, მოითხოვს გარკვეულ ჩარევებს, გარკვეულ რეფორმებს და აქედან გამომდინარე ის მდგომარეობა, რაც შეიქმნა მიმდინარე ევროთასების შემდეგ, როდესაც 4-ვე ქართულმა კლუბმა გამოსვლა დაასრულა ერთ თვეში, ორ ეტაპზე, გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ რაღაც არის შესაძლებელი. დავიწყოთ იმით, რომ 2016 წლის თებერვალში მოხდა ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდის პრეზენტაცია და ამ 9 წლის განმავლობაში 2025 წლის სიტუაციით უკვე დახარჯულია დაახლოებით 400 მილიონი ლარი წლიურად ქართულ საფეხბურთო ლიგებში, 5-ვე ლიგაში იხარჯება დაახლოებით 50 მილიონი ლარის ოდენობით პირდაპირ ბიუჯეტიდან. 2016 წელს დაიწყო და 2017 წლიდან მოხდა სრულად ჩემპიონატის გაზაფხულის შემოდგომის მოდელზე გადასვლა, რამაც ასევე უარყოფითად იმოქმედა ქართულ კლუბებზე და თუ აქამდე ის გუნდი, რომელიც გადიოდა ევროთასებზე ტრადიციული შემოდგომა გაზაფხულის მეთოდის შემდეგ და იმ შემადგენლობით იწყებდა ევროთასებზე ასპარეზობას მაისის ბოლოს დასრულებული სეზონის შემდეგ ივლისში, ეხლა გვაქვს აბსოლუტურად სხვა სიტუაცია, როდესაც სეზონი მთავრდება ნოემბერ-დეკემბერში და კლუბი ევროთასებზე ასპარეზობას იწყებს შემდეგი წლის ივლისში, ანუ თითქმის 8 თვის შემდეგ, აბსოლუტურად სხვა შემადგენლობით, აბსოლუტურად სხვა პირობებში და როგორც წარმოდგენილ გრაფიკზე ანაჩვენები, გარკვეული უკუსვლა ამასაც უკავშირდება UEFA-ს რეიტინგში, როდესაც 2016 წელს საქართველოს ჩემპიონატი 36 ადგილს იკავებდა UEFA-ს რეიტინგში, 2026 წლისთვის, ანუ 25 წელი ჩვენ უკვე დავასრულეთ 52 ადგილზე ვართ და არის რისკი, რომ კიდევ ქვემოთ ჩამოვიდეთ 55 ქვეყანაში 53 ადგილზეც. სამწუხაროდ ამ პერიოდში 9 წლის განმავლობაში მივიღეთ კლუბების მიერ უკონტროლო დახარჯული თანხა, არ გვაქვს არანაირი პროგრესი, არც შიდა ჩემპიონატის განვითარების კუთხით არის ერთადერთი პროგრესი, რაც არის შეფუთვა, მაგრამ მხოლოდ YouTube ტრანსლაციები არ არის საკმარისი და საჭიროა ტელევიზიების ჩართულობაც, რომ გარკვეული თანხა შემოდიოდეს ტელევიზიების კუთხითაც ჩემპიონატის პოპულარიზაციისთვის და კლუბების ბიუჯეტის შესავსებად. ფონდის დაფინანსების შემდგომ, მიუხედავად ამდენი ჩადებული რესურსისა, გვაქვს ძალიან დიდი უკუსვლა UEFA-ს რეიტინგში. კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით, თუ 2016-17 წლის სეზონებში მე-40 ადგილს იკავებდა ჩვენი ჩემპიონატი, წარმოდგენილი დინამიკით ხედავთ, რომ ლევანდელი წლის ბოლოს ვართ 52 ადგილზე, რაც არის პასუხი იმისა, რომ 2027-28 წლის სეზონიდან უკვე საქართველოს ეყოლება ნაცვლად 4-ისა, მხოლოდ 3 წარმომადგენელი ევროასპარეზზე. ანუ 1 ადგილი უკვე დაკარგულია. 2021 წლის ბოლოს დასრულდა ეგრეთ წოდებული ფონდის დაფინანსება, მაგრამ დამატებით გამოიყო სახსრები და 2025 წლის ბოლომდე ნარჩუნდება ის დაფინანსების მოდელი, რაც იყო აქამდე, ანუ ყოველწლიურად დაახლოებით 40-დან 50 მილიონ ლარამდე იხარჯება საქართველოს 5-ვე ლიგის კლუბში და ეს აძლევს საშუალებას კლუბებს, რომ აღარ გამოიჩინონ დამატებით არანაირი ძალისხმევა, რომ მოიზიდონ დამატებითი ინვესტორები, დამატებითი ბიზნეს ჯგუფები და სამწუხაროდ ეს თანხა, რაც ბიუჯეტიდან ხდება გამოყოფა, არ ხმარდება კლუბების განვითარებასა და წინსვლას. ჩვენი ეროვნული ლიგა UEFA-ს რეიტინგში, მიმდინარე რეიტინგში, როგორც ხედავთ, იკავებს 52 ადგილს წელს, მხოლოდ 2 ქართულმა კლუბმა, ქუთაისის ტორპედომ და გორის დილამ შეძლეს პირველი საკვალიფიკაციო ეტაპების დაძლევა, ხოლო მეორე საკვალიფიკაციო ეტაპიდან უკვე 4-ვე ქართული გუნდი გამოეთიშა, ისე რომ ივლისში დაწყებულ ევროთასებს ივლისის ბოლოსვე გამოვაკლდით. ჩვენი 10 გუნდიანი უმაღლესი ლიგა, რომელიც წლიდან წლამდე თითქოს უნდა ვითარდებოდეს, თითქოს სახელმწიფო დაფინანსებით უნდა ხდებოდეს მისი პროგრესი, ყველაზე კარგი მაჩვენებელი არის ის სარკე,
რაც არის ევროთასები და ნათლად ჩანს, რომ ამ სარკეში ვიყურებით და შედეგი არ ჩანს. გაგვასწრეს ისეთმა არასაფეხბურთო ქვეყნებმა საკლუბო დონეზე, როგორებიც არიან მალტა, ანდორა, მონტენეგრო, ჩრდილოეთ მაკედონიამ გაგვასწრო ბელარუსმა, რომელიც ბოლო 5 წელია ყველა ბელარუსული კლუბის საშინაო თამაშს თამაშობს ნეიტრალურ არენაზე. გაგვასწრო ჩრდილოეთ ირლანდიამ, გაგვასწრო ლიეტუვამ, ლატვიამ, ესტონეთმა. წელს მაგალითად ესტონეთის და ლატვიის გუნდებმა გამოაგდეს ქართული კლუბები. შარშან იყო მდგომარეობა, როდესაც ნახევრად სამოყვარულო მონტენეგროს კლუბებმა შეძლეს ორმა კლუბმა ქართული ფეხბურთის ორი ლიდერის თბილისის და ბათუმის დინამოების გამოთიშვა ევრო ასპარეზიდან. ძალიან ახლოს არის გიბრალტარი, რომ წელსვე გაგვასწროს, რადგანაც გიბრალტარმა უკვე შეძლო და წელიწადში ბოლო წლების განმავლობაში უკვე მეორედ შეიყვანა ლინკოლნი ევროთასებზე. ევროთასების ჯგუფურ ეტაპებზე კლუბები შეიყვანეს უკვე მერამდენედ აზერბაიჯანმა, ყაზახეთმა, ბოსნიამ, ჩრდილოეთ მაკედონიამ, აგერ უკვე გიბრალტარმაც, ხოლო პლეი-ოფებში კლუბები ეყოლებათ მიმდინარე სეზონში სომხეთს, ლატვიას, ისლანდიას, მალტას, ალბანეთს, ბელარუსს, კოსოვოს, ლუქსემბურგს, ჩრდილოეთ ირლანდიას, მოლდოვას, ირლანდიას და თვით სან-მარინოსაც კი. ანუ რეიტინგში კარგად ხედავთ, რომ ჩვენს ქვემოთ მყოფი 3 ქვეყნიდან 2-ს კლუბი კიდევ შერჩენილი ყავს. ერთმა უკვე ჯგუფურ ეტაპზე ასპარეზობის უფლება მოიპოვა, ხოლო სან-მარინოს გუნდს პლეი-ოფში უწევს ისლანდიის ბრეიდაბლიკთან ასპარეზობა და არის შანსი, რომ სან-მარინომა შეიყვანოს წელს კლუბი. ჩვენ კი მხოლოდ 2004 წელს UEFA-ს თასის ჯგუფში გასვლით ვამაყობთ და ყოველ წელს ვიხსენებთ, რომ იქნებ წელს მაინც მოხდეს გარღვევა, მაგრამ ეს დრო არა და არ დადგა. სამწუხაროა, რომ ვეტერანმა ფეხბურთელებმა და ეგრეთ წოდებულმა საფეხბურთო ექსპერტებმა ყველაფერში ლეგიონერები და უცხოელი მწვრთნელები დაადანაშაულეს უკვე არაერთხელ. მაგრამ თუ ბოლო ევროთასებს გადავხედავთ, 16 გატანილი გოლიდან, რომელიც 4 ქართულმა კლუბმა გაიტანა, 11 მოდის ლეგიონერებზე, მხოლოდ 3 გაიტანეს ქართულმა ფეხბურთელებმა და 2 გოლი მეტოქემ გაიტანა საკუთარ კარში, რომელშიც 1 ლეგიონერმა გაატანინა. ასე რომ მხოლოდ ლეგიონერზე ჯოხის გადატეხვა და უცხოელ მწვრთნელზე ჯოხის გადატეხვა არ არის მართებული და საჭიროა, რომ სპორტულმა ჟურნალისტებმაც ხმა მოიღონ, ხმა იმაღლონ და დააფიქსირონ ის პრობლემები, რაც რეალურად არსებობს ქართულ საკლუბო ფეხბურთში. ყველას გვიხარია ლეგიონერების, ქართული ლეგიონერების ევროპულ კლუბებში წარმატებული ასპარეზობა, ყველას გვახარებს ეროვნული ნაკრების, 21 წლამდელთა ნაკრების, ასაკობრივი ნაკრებების წარმატებები, მაგრამ ქართული ფეხბურთი მხოლოდ ლეგიონერები და ეროვნული ნაკრებები არ არიან. ქართული ფეხბურთი საკლუბო ფეხბურთიც არის. შესაბამისად, არ გამოვა გამიჯვნა სანაკრებო და საკლუბო ფეხბურთის. სავალალოა ის მდგომარეობა, რა დღეშიც არის ქართული საკლუბო ფეხბურთი და რა უნდა გაკეთდეს, ამაზე მიდის ბჭობა, რითი შეიძლება განვითარდეს საკლუბო ფეხბურთი. ეს არის მოსაზრება, რომელიც ნამდვილად არ არის აზრს მოკლებული. რაც შეიძლება მალე უნდა აღდგეს, შეიქმნას პროფლიგა, რომ კლუბებმა თავად მართონ ჩემპიონატი, რომ ბიზნესი დააინტერესონ და ფედერაციიდან უნდა მოხდეს ამის გამოყოფა, რადგანაც როგორც ხედავთ, ფედერაციამაც გარკვეულწილად გამიჯნა სანაკრებო და საკლუბო ფეხბურთი ერთმანეთისგან და სამწუხაროა იმის ხილვა, რომ ევროთასებზე მოასპარეზე ქართული კლუბების საშინაო თამაშებს ფედერაციის წარმომადგენლები არ ესწრებიან. მაშინ, როდესაც სანაკრებო თამაშებს ფედერაციის სრული შემადგენლობა ესწრება და ფედერაციის მენეჯმენტს ხშირად ხედავთ ევროპულ ქვეყნების ტრიბუნებზე ქართული ლეგიონერების საგულშემატკივრად. ეს მისასალმებელი ფაქტია, მაგრამ არ უნდა დაიჩაქროს ქართული საკლუბო ფეხბურთი. ევროთასებზე მოასპარეზე ქართული კლუბების საშინაო თამაშებს ძალიან იშვიათად თუ დაესწრება ფედერაციის წარმომადგენელი, ფედერაციის პრეზიდენტი, ვიცე-პრეზიდენტები და ასე შემდეგ. საჭიროა ბიზნესის დაინტერესებისთვის საგადასახადო პროგრამის შექმნა. ანუ საგადასახადო კოდექსში ცვლილებებია საჭირო, მაგალითად მოგების გადასახადიდან პროცენტი უნდა წავიდეს სპორტში. ბოლომდე არის მოსახსნელი არსებული გადასახადი ლეგიონერებზე და ლიმიტი. ბოლო წლებში მოხდა 15-მდე ლეგიონერების ლიმიტის გაზრდა, მაგრამ მათზე მაინც არის გადასახადი დარჩენილი. აქედან გამომდინარე, როგორც
ბევრ ევროპულ ქვეყანაში და ბევრი კლუბი განვითარდა სწორედ ლეგიონერების ჩამოყვანით, რა თქმა უნდა, მაღალი ხარისხის ლეგიონერების მოწვევა უნდა ხდებოდეს, ასევე ლიმიტი და გადასახადი არაფერ კარგს არ მოგვიტანს. აუცილებელია წახალისდეს უცხოელი მწვრთნელების და სპორტული დირექტორების მოწვევა კლუბებში. უნდა გაჩნდეს გარკვეული ინტერესი, უნდა შეიქმნას გარკვეული საბჭო, რომელიც დააინტერესებს და კლუბებს გაუჩენს იმის ამბიციას და იმის მოთხოვნასო მოიწვიონ სპორტული დირექტორები ევროპული გამოცდილებით. აუცილებლად უნდა ჩატარდეს სპორტული დირექტორების, ადგილობრივი სპორტული დირექტორების გადამზადების კურსები თანამედროვე ევროპული მოდელით, რომ გაეცნონ აქ მყოფი მენეჯერები იმ სტრუქტურებს, იმ აუცილებელ მიმართულებებს, რასაც ევროპაში წამყვან ევროპულ განვითარებულ ქვეყნებში აკეთებენ სპორტული დირექტორები და სახელმწიფო დაფინანსების გაგრძელების შემთხვევაში უნდა დაწესდეს მკაცრი კონტროლი თითოეულ დახარჯულ თეთრზე. გუნდი არ უნდა იშლებოდეს სეზონის შუაში, არ უნდა მიდიოდეს მთლიანად გუნდის აკადემიის ბავშვებით მეორე შემადგენლობით შევსება. ეს არის დამღუპველი როგორც უმაღლესი ლიგის კლუბებისთვის, ასევე დაბალი ლიგის კლუბებისთვის და მთავარი, უნდა შეიცვალოს ეროვნული ლიგის ფორმატი, უნდა დაუბრუნდეს შემოდგომა გაზაფხულის მოდელზე, რადგანაც როდესაც თითქმის 10 წლის წინ ეროვნული ჩემპიონატი გადავიდა გაზაფხულის შემოდგომის მოდელზე, მთავარი არგუმენტი იყო, რომ ევროთასებზე გუნდი შეხვდება ტონუსში, მაგრამ პასუხად მივიღეთ და შედეგად მივიღეთ ფაქტი, რომ როგორც შემოდგომა გაზაფხულის მოდელის დროს სეზონი წვეტაზე გადის, მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში ცხადდება ორთვიანი შესვენება და ზუსტად როდესაც ევროთასებია, გუნდი ხვდება მომზადებელი. გუნდი ხვდება აბსოლუტურად სხვა შემადგენლობით, ვიდრე ის გუნდი, რომელიც გავიდა უკვე ევროთასებზე და შესაბამისად ვერ ასწრებს სათანადო მომზადებას. გუნდი მიდის შეებულებაში, შემდეგ ხდება მისი შეკრება და როდესაც ევროსეზონი იწყება, კლუბების უმრავლესობა არის მომზადებელი. აქედან გამომდინარე, თუ გვინდა რომ ტონუსში ვამყოფოთ ჩვენი კლუბები ევროთასებისთვის, არ უნდა მოხდეს არც თამაშების გადადება და სეზონიც უნდა მიმდინარეობდეს როგორც ამ მოდელის მქონე ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში პარალელურად ევროსეზონისა. მასე თამაშობს ყაზახეთი, მასე თამაშობს ლატვია, მასე თამაშობენ სკანდინავიის ქვეყნები, რომ აბსოლუტურად ყველა ჩემპიონატი მიმდინარეობს იმის პარალელურად ევროთასებისა და ყოველ 64 დღეში ამ კლუბებს აქვს თამაში. ჩვენთან კი მაქსიმალურად ხდება გუნდებისთვის მეტი დროის მიცემა და ეს მეტი დროის მიცემა ტონუსში ნამდვილად არ ამყოფებს მათ. საგადასახადო მოდელის ვარიანტი არ არის ახალი ველოსიპედის გამოგონება. ეს მოდელი უკვე გამოყენებული იქნა თურქეთში, აზერბაიჯანში და გამოიწვია ბიზნესის დიდი დაინტერესება. აღარ იქნება საჭიროდ ყოველწლიურად სახელმწიფო ბიუჯეტიდან 50 მილიონ ლარზე მეტი გადაცემა კლუბებისთვის, რომელიც უკონტროლოდ იხარჯება და შეიძლება ითქვას იფლანგება კიდეც. ანუ ქართულ ფეხბურთში ინვესტიციის ჩამდები კომპანიისთვის უნდა გაკეთდეს საგადასახადო შეღავათი და ნაცვლად მოგების გადასახადის სრულად გადახდისა, თქვათ თუ მოგების გადასახადის განაკვეთი მიმდინარე საქართველოს კანონმდებლობით შეადგენს 20%-ს, კომპანიამ ბიუჯეტში გადაიხადოს მხოლოდ 17-18% და დანარჩენი 2-3% როგორც მინიმუმ წავიდეს კომპანიის მიერ შერჩეული კლუბის ბიუჯეტში. ეს გამოიწვევს იმას, რომ თუ კომპანიის წლიური მოგება შეადგენს 50 მილიონ ლარს და მეტს, ნაცვლად ბიუჯეტში გადასახდელი 10 მილიონი ლარისა მოგების გადასახადისა მოხდება 9 მილიონი ლარის გადახდა სახელმწიფო ბიუჯეტში, ხოლო გამოთავისუფლებული 1 მილიონი წავა მის მიერ შერჩეულ კლუბში. ამ ტალღამ კი შეიძლება გამოიწვიოს კომპანიის მეტი დაინტერესება და შედეგის მოლოდინით და კიდევ დაამატოს თავისი გადაწყვეტილებით ზემოდან დამატებითი დაფინანსება. შესაძლოა აღნიშნული მოდელი მიებას არა მხოლოდ მოგების გადასახადს, არამედ სხვა გადასახადს, მაგრამ ამაზე უნდა იმუშაოს როგორც სპორტის სამინისტრომ, უნდა იმუშაოს ფეხბურთის ფედერაციამ, უნდა იმუშაოს ფეხბურთის ფედერაციაში მყოფი ვიცე-პრეზიდენტების, აქამდე პრეზიდენტის, რომლებიც პარლამენტის საკრებულოს წევრები იყვნენ, სწორედ მათ უნდა იმუშაონ, პარლამენტის აპარატებმა, პარლამენტის ფრაქციებმა, კომიტეტებმა. მაქსიმუმი უნდა გაკეთდეს, რომ ბიზნესმა გამოიხედოს საკლუბო ფეხბურთისკენ. რადგანაც საკლუბო ფეხბურთი თუ გვექნა იმ დონეზე, სადაც ახლა ვართ, არაფერი განვითარება ქართულ საფეხბურთს
აღარ უწერია და ბიზნესის სახალისების მოდელის სამიზნე კომპანიები არიან ის ფოკუს ჯგუფი, რომელიც შეიძლება იყოს საკმაოდ ბევრი წარმატებული ქართული კომპანია, ნავთობ კომპანიები, სამშენებლო და დეველოპერული კომპანიები, კერძო ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ფარმაცევტული კომპანიები, სამრეწველო კომპანიები, ალკოჰოლური სასმელის მწარმოებლები, არაალკოჰოლური სასმელების მწარმოებლები, კავშირგაბმულობის კომპანიები, სათამაშო ბიზნესი, სასტუმრო და სარესტორნო ბიზნესი, მსხვილი იმპორტიორები და სხვა. ამის გარეშე ბიზნესის ფეხბურთში, საკლუბო ფეხბურთში გამოხედვის გარეშე არაფერი არ გამოვა. ჯობია პირდაპირ ბიუჯეტიდან დაფინანსებას ბიუჯეტმა მიიღოს ნაკლები მოგების გადასახადი, მაგრამ პირდაპირ კომპანიიდან წავიდეს დაფინანსება, კერძო კომპანიიდან წავიდეს დაფინანსება საკლუბო ფეხბურთში, რომელიც მეტ მოგების გადასახადს მოიტანს, მეტ გადასახადს მოიტანს ბიუჯეტში და მეტად განავითარებს ფეხბურთს. უკეთესი მომავლის იმედად გემშვიდობებით. იმედი ვიქონიოთ, რომ ქართული საკლუბო ფეხბურთი გამოიღვიძებს და დავინახავთ მის წინსვლას უკვე უახლოესი მომავლიდან. წარმატებები ქართულ ფეხბურთს, წარმატებები საკლუბო ფეხბურთს, წარმატებები სანაკრებო ფეხბურთს, წარმატებები ჩვენ ლეგიონერებს. წარმატებები საქართველოს.